კიდევ ერთხელ მოგესალმებით პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 9 საათზე მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. ქართული ოცნება მზად არის რომ გენერალური პროკურატურის 12 თებერვლის მიმართვის საფუძველზე მერია სადეპუტატო იმუნიტეტი მოუხსნას. აღნიშნულ საკითხში ერთ საპროცედურო და იურიდიულ საკითხთა კომიტეტების ერთობლივ სხდომაზე განიხილავენ დასკვნას კი პარლამენტის პლენარულ სხდომაზე გადაწყვეტილების მისაღებად წარუდგენენ. სხდომას დაესწრება საქართველოს გენერალური პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის საპროკურორო ზედამხედველობის სამართველოს უფროსი ამირან გულუაშვილი. Როგორც ნიკამელიამ სოციალურ ქსელში დაწერა სხდომაზე მისი ადვოკატებიც მიულენ. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე კვლავ დაარწმუნებულია, რომ გირაოს არ გადახდის მიუხედავად მას მაინც ვერ დაიჭერენ. გამომდინარე ჩვენ არ უნდა აყვეთ იმას, რასაც ნიკანორ მელია ამბობს, ვაღიაროთ, რომ სახელმწიფო სტრუქტურები ჩაანაცვლა ნაცმოძრაობამ, ან უნდა მივცეთ სასამართლოს საშუალება განიხილოს, რამდენად მართებულია ნიკანორ მელიას მოქმედებები. არღვევს თუ არა იგი გერაოს პირობებს. Gavrilovis განცხადება არის უკიდურესად პროვოკაციული და ეხმარება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ კიდევ ერთი მესიჯი გაახმოვანოს. Ასე ეხმაურება ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკა მდინარაძე რუსი დეპუტატის სერგეი გავრილოვის განცხადებას. Gavrilovის კომენტარი ერთ-ერთმა ტელეარხმა ჩაწერა და გაავრცელა, რასაც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის სპეციალური ბრიფინგი მოჰყვა. მართული პარტია ფიქრობს, რომ გავრილოვის განცხადებაზე პასუხისმგებლობა საქართველოს ოპოზიციური პარტიებს ეკისრებათ, რომელთა მიზანიც ნიკამ როგორც კი გაუჭირდება ხოლმე ნაცმოძრაობას, როგორც კი ჩამოშლილს პირას არის წელი რადიკალური ოპოზიცია, შემდეგ ხდება ხოლმე ეკიდან რაღაც დუმიდან დათანხმებები თითქოს ჩვენ სასარგებლოდ და ესეთი პროვოკაციული ნაბიჯები. ეს განცხადებათ არის უკიდურესად პროვოკაციული და ეხმარება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ნაცმოძრაობამ კიდევ ერთი რაღაცა მესიჯი გაახმოვანოს. გავრილოვისთვის აზრის კითხვა ნიშნავს იმას, რომ ინტერესი, ვინც ეკითხება, მათ უფრო მეტი აქვს და შესაბამისად, ვინც დაუკავშირდნენ მას, ვინც მას აზრს ეკითხებიან, როგორც ჩანს, მათთვის არის საინტერესო ეს პერსონა. და მე ვფიქრობ, რომ ნაციონალური მოძრაობა და გავრილოვი არის ერთი მედლის ორი მხარე. ნაციონალური მოძრაობა და მისი ტელევიზიები ახლა ეძებენ რაღაცა გამოსავალს და უკავშირ თავისი მოკავშირე, გულითადი მოკავშირე მართლა ყავთ გავრილოვი, უკავშირდებია მას. უმართლა ვინმე გააკეთა 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთის საქმე და თვითონ ომის პერიოდშიც იყო ნაციონალური მოძრაობა, გავრილოვი მელი აკეთებენ ყველანი ერთად ანტიქართულ, ანტისახელმწიფოებრივ და პრორუსულ საქმეს. როგორ განვითარდება პოლიტიკური პროცესები თუ ნიკანორ მელიას დააკავებენ? ამ საკითხზე სამშელოდ ეგრეთ წოდებული გაერთიანებული ოპოზიცია გუშინ შეიკრიბა. ლეიბორისტური პარტიის ოფისში შეკრებილი ოპოზიციონერები აცხადებდნენ, რომ ისინი ფიზიკური წინააღმდეგობის გასაწევადაც მზად არიან. პარალელურად დაგეგმეს საპროტესტო აქციებიც. ეს არის სააკაშვილის თამაში. სააკაშვილის, რომელმაც ქვეყანა გაყიდვა, გაყიდა, მან უკან არ დაიხია ასობითი ქართველი ახალგაზრის სიცოცხლის ხელყოფაზე. მელია მისთვის არაფერს არ წარმოადგენს. ის ისე გაყიდის, ისე გადააგდებს, ისე გაწირავს, როგორც არაფერი. ჩვენთვის იწყება ძალიან, ასე ვთქვათ, მწვავე პროტესტის აღსავსე და მნიშვნელოვანი გაზაფხული. თუ ქართული ოცნების ხელისუფლება არ გამოიჩევს პასუხისმგებლობას და არ იყოფა პოლიტიკური სიბძნე გარდა კუჩის აქციებისა და გამოსვლებისა სხვა გზას უბრალოდ ვერ ხედავ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ძალიან რთულ პოლიტიკურ კრიზისში და ნიკამელიას დაპატიმრება და პოლიტიკური დევნის გაგრძელება აი ამ პოლიტიკურ კრიზისს კიდევ უფრო გააღრმავებს. პროტესტი რასაკვირველია არსებობს, ეს პროტესტი გაძლიერდება. მათი მხრიდან არის დარჩენილი ერთადერთი სცენარი, რომ ეს პროცესები რევოლუციური გზით წაიყვანონ. რისი საშუალებაც კი არა, ცდელობის უფლებასაც მათ არავინ არ მისცემს. ოპოზიცია დღეს იმდენად გაკოტრებულია, იმდენად დეზორგანიზებულია, იმდენად შიდა დაპირისპირებები და ჩამოუყალიბებლობა არის მათში, რომ ისინი ელემენტარულ აქციასაც დარწმუნებული ვარ, რომ თავს ვერ მოუყრიან. საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე შვედეთის სამეფო საგარეო საქმეთა მინისტრი ენ ლინდე ეწვია. ვიზიტის ფარგლებში შვედ დიპლომატ შეხვედრა აქვს დაგეგმილი საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან. პირველი აუდიენცია კი საქართველოს ვიცე-პრემიერ საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანთან შედგება. შეხვედრისას შვედეთთან, როგორც ეუთოს თავმჯდომარე ქვეყანასთან, საერთაშორისო თანამშრომლობის აქტუალურ საკითხებს განიხილავენ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მოგვარების პროცესში
პროცესში აქტიური ჩართვა შვედეთის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ვიზიტის ფარგლებში შვედეთის პირველი დიპლომატი ეწვევა საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელ ხურვალეთს. შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ენ ლინდეს ნახევარი წლის განმავლობაში უკვე მეორედ მასპინძლობს თბილისი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მინისტრი გეგმავს საოკუპაციო ხასთან ვიზიტს სოფელ ხურვალეთში. ეს თავისი თვალით ნახავს იმ ვითარებას, იმ სიმძიმეს ვითარებისა, რომელიც შექმნილი არის სწორედ საოკუპაციო პოლიტიკის გამო. დავით გარეჯის საქმეზე დღეს მორიგის სასამართლოს ხდომა გაიმართება. გაგრძელდება მტკიცებულებების დასაშვებობის საკითხის განხილვა. ცნობილია, რომ დაცვის მხარე თავის პოზიციას გამოხატავს პროკურატურის მიერ წარდგენილ დამატებით მტკიცებულებებზე, რომელიც ივერი მელაშვილის მიერ 28 იანვრის შემდეგ გაკეთებულ საჯარო განცხადებებს ეხება. ბრალდების მხარის მტკიცებით ეს განცხადებები მელაშვილის მხრიდან ბრალის აღიარებაა. ხდომა დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში 14 საათზეა დანიშნული. ცნობისთვის, საქართველოს ტერიტორიების წინააღმდეგოდ შადენქმედებებში ბრალდებული ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩოვა 28 იანვარს პროკურატურის მიერ დაყენებული შუამდგომობის საფუძველზე გირაო სანაცვლოდ გათავისუფლდნენ. დღეს მოქმედი რეგულაციის თანახმად პირბადის ღია საჯარო სივრცეში ტარების ვალდებულება 2021 წლის 2 მარტამდე მოქმედებს. აქედან გამომდინარე პარლამენტმა კანონპროექტი უნდა გაახანგრძლივოს. საკანონმდებლო ცვლილებებს დღეს კომიტეტების ერთობლივ სხდომაზე განიხილავენ. პანდემიის ან და ეპიდემიის დროს ღია საჯარო სივრცეში პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის კანონპროექტი ითვალისწინებს ჯარიმას 20 ლარის ოდენობით. განმეორებით დარღვევისთვის კი ჯარიმა 50 ლარს შეადგენს. აქამდე არსებული რეგულაციით პირბადის მოხმარება არის სავალდებულო, როგორც დახულულ ასევე ღია სივრცეში, თუმცა ეს რეგულაცია საკანონმდებლო დონეზე 2 მარტის იქეთ წდება, ამიტომ აუცილებელია ის თავიდან აისახოს კანონში და განისაზღვროს კონკრეტული ვადა და იყოს ეს კანონის მიერი ვალდებულება. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე ევროკავშირის ელჩს ქარხელს შეხვდა. მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები და სამომავლო გეგმები განიხილეს. საუბარი შეეხო ევროკავშირის დაფინანსებით COVID-19-ზე გადაუდებელი რეაგირების პროექტის ფარგლებში განხორციელებულ და დაგეგმილ საქმიანობას. შეხვედრისას განხილვის ერთ-ერთი თემა იყო ვაქცინაციაც. მინისტრის განცხადებით უწყება ვაქცინის შეზღუდვის მიზნით აქტიურად თანამშრომლობს COVAX პლატფორმასთან. მოლაპარაკებები მიმდინარეობს ვაქცინის მწარმოებლებთან კომპანიებთანაც დამატებითი დოზების მობილიზების მიზნით. შევხვდით ევროკავშირის ელჩს. Რა თქმა უნდა, პრიორიტეტულ საკითხად კვლავ რჩება ვაქცინაციის პროცესი საქართველოში. ის დაინტერესდა ყველა დეტალით, რომელიც მიმდინარეობს დღესდღეობით ქვეყანაში. ასევე მან გამოხატა მზაობა, რომ ჩაერთოს მოლაპარაკებების პროცესში. ჩვენ მოვახსენეთ ყველა დეტალის შესახებ, როგორც COVAX პლატფორმასთან და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასთან მიმდინარე მოლაპარაკებებზე, ასევე უშუალოდ მწარმოებლებთან მოლაპარაკებების თაობაზე. შეხვედრაზე ვაქცინაციის ასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. განვიხილეთ ამ პროცესში ევროკავშირის ჩართულობაც. ჩვენ საქართველოს სამედიცინო აღჭურვილობა გადავეცით, რათა სამედიცინო პერსონალმა უსაფრთხოდ იმუშაოს. მჯერა, რომ ვაქცინაციასთან დაკავშირებული პროცესები წარმატებით განხორციელდება. ეტაპობრივად მოხსნილი რეგულაციები მეტ პასუხისმგებლობას მოითხოვს, რაც ინფიცირებულთა რაოდენობის კლების გარანტია. ეპიდემიოლოგები ქვეყნის მასშტაბით ეპიციტუაციის დასტაბილურებასთან ერთად მოსახლეობას რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებენ. ამ ღონისძიებების სწორი და განუხრელი გატარებით, როგორც ასევე ოფისებში და სასწავლებლებში, ასევე ზოგადად საზოგადოებაში და ჩვენ ყოველდღიური რისკის გაკონტროლებით, ჩვენ შეგვიძლია გადავავადოთ ან შევამციროთ მესამე ტალღა, ეგრეთ წოდებული, რომელიც მოსალოდნელი არის, რომელსაც მთელი მსოფლიო ელოდება უახლოეს თვენახევარში, ორ თვეში. ძალიან სასიამოვნოა, რომ ეპიდემიოლოგიურმა სიტუაციამ მოგცა იმის საშუალება, რომ გახსნილიყო დაანონსებულზე კიდევ უფრო ადრე სკოლაში სწავლის განახლება. ყველაზე საყურადღებო და მაინც ისეთ ცხელწერტილად ითვლება სკოლები და ტრანსპორტი. მნიშვნელოვანია მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და ეს პირველ რიგში ეხება მშობლებს, როგორც სკოლას, ასევე მშობლებს. ღია საარესტორნო სივრცეებში, მოლებსა და სკოლებში ყოველდღიური საზედამხედველო კონტროლი აქტიურად მიმდინარეობს. ამ დროისთვის 7 ობიექტი აკრძალული საქმიანობის შესრულების გამო დაჯარიმდა. დაჯარიმებული ობიექტების უმეტესობა საარესტორნო სექტორს განეკუთვნება.
რაიმე ისეთი კრიტიკული სახის დარღვევა პროტოკოლით გათვალისწინებული ნორმებისა არ გამოვლინდა. რაც შეეხება ტესტირების პროცესს, გამოვლინდა ერთი ობიექტი, რომელმაც დაარღვია თანამშრომელთა გატესტვის წესი და როგორც მოიხსენებათ 20% სავალდებულოდ უნდა გაიტესტოს რეგისტრებული თანამშრომლებისა, შესაბამისად მის მიმართ დადგენილი წესით მოხდება შესაბამისი სანქციის გამოყენება. 7 ობიექტი არის დაჯერებული არანებადართული ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების გამო. საქართველოში ჯამში კორონავირუსის 265,722 დადასტურებული შემთხვევაა, მათ შორის განკურნებულია 258,732. გარდაცვლილია 3,363 პაციენტი. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 1,922 ადამიანი იმყოფება, კლინიკურ სასტუმროებში კი 232 მოქალაქე. სტოპკოვ ჯიზე განთავსებული ინფორმაციით, ქვეყანაში დადებითობის მაჩვენებელი ბოლო 7 დღის განმავლობაში 2.5% შეადგენს. სოფლიოში კორონავირუსის ინფიცირებით დღიური მაჩვენებელი შემცირდა. გასული 24 საათის განმავლობაში COVID-19-ის დიაგნოზი 279,000-მდე ადამიანს დაუსვეს. 7,000-მდე შემცირდა გარდაცვალების შემთხვევათა რიცხვიც. საერთო ჯამში კი პანდემიის დაწყებიდან დღემდე მსოფლიო 109 მილიონზე მეტ ინფიცირებულსა და თითქმის 2,419,000 გარდაცვლილს ითვლის. ახალი შემთხვევების ნახევარზე მეტი ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკაზე მოდის. მეორე ადგილზეა ევროპა, მესამეზე სამხრეთ აღმოსავლეთი აზია. ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა მაჩვენებლით მსოფლიოში პირველ ადგილს კვლავ შეერთებული შტატები იკავებს. მძიმე ვითარებაა ევროპაშიც. ბაიდენმა შესაძლოა უკუაგდოს რუსეთი კავკასიაში მისი მეზობლების მხარდასაჭერად. სტატიას ამ სათაურით გამოცემა ჰილი აქვეყნებს. პუბლიკაციის ავტორი წერს, რომ პრეზიდენტმა საგარეო პოლიტიკის შესახებ თავის პირველ მიმართვაში შტატების მოკავშირეებთან დიპლომატიური ურთიერთობების გაღრმავება მოითხოვა და განაცხადა, რომ ის ზეწოლას გააგრძელებს რუსეთის საგარეო აგრესიასა და შიდა ავტორიტარიზმზე. სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველო, როგორც შავი ზღვის რეგიონის მთავარი საყრდენი, პრეზიდენტისთვის ახალი მიდგომის დემონსტრირების კარგი ადგილი იქნება. ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები 17-18 თებერვალს ვიდეოკონფერენციაზე ალიანსის აღმოსავლეთ ფლანგზე სამხედრო საქმიანობის დაფინანსების გაზრდის საკითხზე იმშელებენ. ამის შესახებ ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ბრიუსელში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ვაპირებ შევთავაზო შეკავებისა და თავდაცვის კუთხით ჩვენი ძირითადი საქმიანობის ფინანსების გაზრდის საკითხი. ეს საშუალებას მოგვცემს მხარი დავუჭიროთ მოკავშირეთა ძალების განლაგებას ჩვენ საბრძოლო ჯგუფებში ალიანსის აღმოსავლეთ ფლანგზე, საჰაერო პოლიციის განთავსებას, საზღვაო წვრთნის ჩატარებას, განაცხადა სტოლტენბერგმა. კახეთში პოლიციამ ოჯახის წევრის ჯანმრთელობის განზრახმძიმე დაზიანების ბრალდებით არასრულწლოვანი დააკავა. დადგინდა, რომ დაკავებულმა დედა ცივი იარაღით დაჭრა. დაშავებული ქალი გადაყვანილია კლინიკაში, სადაც შესაბამისი მკურნალობა უტარდება. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთმტკიცების სახით ამოიღო. დანაშაული 5-8 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს. ჭიათურის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში მედია ჰოლდინგ კვირის გადამღებ ჯგუფს არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი პირი თავს დაესხა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეუშალა. უცნობმა პირებმა ოპერატორს ფიზიკური, ჟურნალისტსა და მძღოლსკის სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. მოხდათან დაკავშირებით მედიის დაზარალებულმა წარმომადგენლებმა პოლიციას უკვე მიმართეს. მედია ჰოლდინგ კვირის გადამღები ჯგუფის გამოკითხვა საგამოძიებო უწყებაში გვიან ღამემდე გაგრძელდა. მე და ჩემი ოპერატორი მუშაობდით, რა დროსაც სრულიად უცხო ორი პიროვნება მოვარდა და ჩემი ოპერატორს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, მე და ჩემს ძღოლს სიტყვიერი შეურაცხყოფა მოგვაყენეს. შემდეგ რა თქმა უნდა მოვედით პოლიციაში, დაგკითხეს და ვიმედოვნებთ, რომ ჭიათურის პოლიცია რეაგირებას მოახდენს. ხულოში სოფელ კალოთაში ხის სკოლა დაიწვა. ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. როგორც აჭარის განათლების სამინისტროში აცხადებენ, უმოკლეს ვადაში მიიღებენ გადაწყვეტილებას, თუ სად განაგრძობს ამ სკოლის 14 მოსწავლეს სწავლას. ადგილზე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე იმყოფებოდა. თორნიკე რიჟვაძის თქმით, გაიცა შესაბამისი დავალება, რომ უახლოეს დღეებში დასრულდეს ახალი სკოლის პროექტირება.
საბედნიეროდ ცხერპლი არ გყავს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. 14 მოსწავლე სწავლობდა და შესაბამის დავალება გაიცა, რომ უახლოეს დღეებში უკვე მოხდეს შესაბამისი პროექტირება და ძალიან მალე ამ სოფელს ექნება ახალი სკოლა. დროებით მოსწავლეების სასწავლო პროცესის წარმართვას აქვე ამავე სოფელში შერჩეული არის უკვე ალტერნატიული ფართი. დავიწყებთ ამ ფართის შესაბამის მდგომარეობაში მოყვანას. ზემოდან წეგი და წერში ხანზე გაჩნდა. ხანძარი სახანძროს დროზე მოუდა, დაზარალდა, მალე გამოუდა ყველანაირად. მობილიზებული იყო ყველაფერი, უბრალოდ ხანძარმა დაგვაზარალა ჩვენ. სკოლა დაიწყო. ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე, ქრონიკა პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაბრუნდება, პირდაპირ ეთერს კი იმედის დილა განაგრძობს.